დღესხელი მოეწერა დანაშაულის აღკვეთისა და დანაშაულის პრევენციის მიზნით საფეხბურთო სფეროში ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს. აღნიშნული მემორანდუმი მიზნად ისახავს ამ სფეროში უკანონო გარიგებების წინააღმდეგ ბრძოლას და რა თქმა უნდა საზოგადოებაში ჯანსაღი წესის დანერგვის პოპულარიზაციას. Ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ შორის ფეხბურთის ფედერაციას და შინაგან საქმეთა სამინისტროს შორის გაფორმდა ეს მემორანდუმი, რაც საშუალებას მოგცემს მომავალში მჭიდროდ ერთად ვიმუშაოთ და ვებრძოლოთ იმ პრობლემებს, რაც ზოგადად არის ქართულ ფეხბურთში, ანუ გარიგებულ თამაშებთან დაკავშირებით. Მადლობა გვერდში დგომისთვის და მე დარწმუნებული ვარ, დღევანდელი დღე მართლა წინ გადადგმული ნაბიჯი არის ფეხბურთის განვითარებისთვის, რაც ჩვენი სურვილია და ქართველი გულშემატკივრებს.